ზედა საეთერო სიგნალის გადამცემის სადგურები სამეგრელოში 2015 წლის ანუ მიმდინარე წლის 6 აგვისტოს 10 საათზე გაითიშება. სამეგრელო მეხუთე სამაუწყებლო ზონაა, რომელიც ციფრულ მაუწყებლობაზე გადადის. რეფორმის პროცესში ჩართული მხარეები ადგილობრივ მოსახლეობას ცვლილებებთან დაკავშირებით დეტალურ ინფორმაციას კონკრეტულ რეგიონებში ანალოგური სიგნალის გათიშვამდე რამდენიმე დღით ადრე აცნობენ. ადგილობრივი მოსახლეობა გავაცანით რეფორმის მნიშვნელობა, ტექნიკური საშუალებების საჭიროება ავუხსენით დეტალურად მოსახლეობას, რა უნდა გააკეთონ მომხმარებელმა იმისთვის, რომ უპრობლემოდ მიიღოს 6 აგვისტოს შემდეგ მაუწყებლობა. ეს უკვე მეხუთე რეგიონია, სადაც ანალოგური მაუწყებლობა ითიშება. ჩვენ საინფორმაციო კამპანია დავიწყეთ 8 თვის წინ, კლიპებს თქვენ ხედავდით, იბეშტებოდა გაზეთები, გარდა ამისა სპეციალური ნომერი გაუშვით, რომელიც თითოეულ ოჯახში დაიბეშტა, არაქართული მოსახლეობისათვის სპეციალური ფლაიერები და ასევე ქართულ მოსახლეობას დაურიგდა ორჯერ კომუნალურ მიცხოვლებთან ერთად და გადავწყვიტეთ ანალოგური მაუწყებლობის გათიშვამდე რამდენიმე დღით ადრე ჩავსულიყავით იმ რეგიონებში, სადაც ხდება ამ სიგნალის გათიშვა. პრემიერ-მინისტრმა ლიტვის ელჩს უმასპინძლა მხარეებმა შეხვედრისას ორი ქვეყნის განსაკუთრებულ მეგობრულ ურთიერთობებზე გაამახვილეს ყურადღება და წარმატებული თანამშრომლობის იმედი გამოთქვეს. მთავრობის მეთაურმა გიედრიუს პუოჯუნას საქართველოში ნაყოფიერი